არა, ამის ფონზე, ამის ფონზე. აბა თქვი, ეხა ჩესნად თქვი, აი წავიდა დილა. მსოფლიოში ძალიან ბევრ ლუდის წრეში ვარ ნამდვილად. იმის გულისთვის რომ გამეგო მისი პირველწყარო სადი. დაჟე აი მე და დრუპი წავედით ჩეხეთში, პრაღიდან სპეციალურად ბუდვაიზერის სამშობლოში, ეს არის ჩემსკე ბუდიოვიცე. ხო. და იმ ჩემსკე ბუდიოვიცეში ვიყავით იმ სადაც ისხმება იმ ბუდვაიზერის ქარხნის რესტორანში და იქ შევეცადეთ, რომ პირველი წყარო ამ ლუდის დაგვენახა. მე გეტყვით, რომ არ გამოგვივიდა, იმიტომ რომ ეხლა მე ვიმყოფებ ისეთ ადგილას, საიდანაც მართლა აი ამ წერტილიდან, აი ბესო რო დგას ეხლა, აი თან მოჩიდი. იქიდან მოედინება? აი წერტილიდან მოედინება ზედაზე. და აი ეს პლასმასის ბოთლი რატო არის იქ? იმიტომ რომ იქ არის ძანილი წნევა და ჩვეულებრივ ესე რომ შეუშვინო წყაროს ხო, არ გამოვა. არ გამოვა, იმიტომ რომ წნევით წამოვა მარტო ქარხნა. ამიტომ იქ რაღაცა ვაკუუმი იმას შეიქმნა, სადაც ანუ ნაღდად მაგარია. მე გადავირია ეგეთი კაი ლუდი მართლა არ გამირია დიდი ხანია. ეგრევე მოვიდა. სვეტში კაია. აუ გადამიგე. გამოგიზავდა. არა, ესე არა, ეს ყველაზე კაი დამადასტურებელი იმის, რომ გესიამოვნა რა არის, იცი? გიფს გერმანელებს რო უყვართ ძალიან. დაბოღინება. აი ეგ არის რა. პროსტა ჩვენ კულტურული ხალხი ვართ რა.